მოგესალმებით. ვაგრძელებ გსოვის გაკვეთილებს. ალბათ ხვდებით, რომ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დაეთმობა სწორედ ტრიდე ქსოვას. ნახეთ რა მშვენიერი ნაქსოვია. ტრიდე ქსოვაზე მე ჩაწერილი მაქვს კიდევ ერთი გაკვეთილი. ოღონდ იქ გამოყენებული მაქვს უფრო მსხვილი ძაფი და არის უფრო მჭიდრო ნაქსოვი. ამჯერად მოვქსოვე ეს პატარა ნიმუში დიდი ჩხირებით, დიდი საქსოვი ჩხირებით. ჩემი საქსოვი ჩხირები არის, აი ნახეთ, 6 ზომა და 1 წვერი. აი ნახეთ, ორი თხელი ძაფია. აი ესეთი ძაფი. 25% ანგორა, დანარჩენი აკრილი. ძაფი არის ძალიან რბილი, ფაფუკი და ნაზი. ასეთივე გამოვიდა ნაქსოვიც. ძალიან მოუხდა ამ ნაქსოვს ეს ძაფი. ქსოვის პრინციპი არის ძალიან მარტივი. ანუ რა ხდება, ნახეთ. ძირითადი ქსოვა არის ჩვეულებრივი თვლები. წაღმა თვლებით ვქსოვთ. წაღმა მხარეს, ხოლო უკუღმა მხარეს უკუღმა თვლებით. თვლების გადაადგილების ოპერაცია ხდება მხოლოდ უკუღმა მხრიდან. რაში მდგომარეობს ახლა თვლების გადაადგილება? ანუ ვსოვთ, როგორც აღვნიშნე, ხოლოდ უბრალო ქსოვით, ესე იგი წაღმა მხრიდან წაღმა თვლებით, უკუღმა მხრიდან უკუღმა თვლებით, და რომ მოვქსოთ დავუშვათ 5 რიგს, შემდეგ უნდა დავსვათ ნიშნები, მარკერები, ერთგვარი მარკერები. ანუ წაღმა მხრიდან აი მარკერების ადგილზე უნდა მოვგზავნოთ საპირისპირო თვალი. ანუ წაღმა მხრიდან მოვგზავნოთ უკუღმა თვალს. რომ შემდეგ რომ გადავხედავთ, უფრო ჩანდეს კარგად. მარკერი არის ქართულად ნიშანი. ერთგვარი ნიშანი. მოდით ეს ჯობია ქსოვის პროცესში გაჩვენოთ. ეს მარკერებიც და აი ეს თვლების აჭიმვის ეს პროცესიც. ჩვენ ტრიდეულ ზორისთვის დაგვჭირდება 15 თვალი. მე ავკრიფავ აქ, ესე იგი, 25 თვალს. იმიტომ რომ მინდა რომ აი ეს 15 თვალი, ეს ტრიდე უზორი მოვაქციო აი ჩვეულებრივ უზორებს შორის, რომ უფრო კარგად დავინახოთ სხვაობა ამ ტრიდე რელიეფური ნაქსოვისა და ჩვეულებრივ ნაქსოვთან შედარებით. ხო ხვდებით? ესე იგი, მე ავკრიფავ ახლა 25 თვალს. 5 თვალი აქეთ, 5 თვალი აქეთ. 2 3 4 5 6 7 8 9 10. ავკრიფე 25 თვალი. ამ შემთხვევაში მე ავირჩიე 5 ზომა, აი, ჭირები და იგივე ძაფი. ესე იგი, მოვქსოვე 5 თვალი, ჩვეულებრივად წაღმა თვლები და უკვე მივედი 3D ნაქსოვის ზონას სივრცესთან და დავიწყე პირველი რიგი. პირველი რიგი იქსოვება ყველა თვალი უკუღმა თვლები. ანუ ჩვენ გვჭირდება ახლა 15 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 და 15. აი ეს. 3D სივრცესთვის მოგვსოვეთ 15 თვალი. შემდეგ ჩარჩოსთვის გვსოვ ჩვეულებრივად წაღმა თვლებს. ჩვეულებრივ ნაქსოვს. ეს არის პირველი რიგი. ეხლა ვქსოვთ მეორე რიგს.
მეორე რიგში უკვე მარკერები უნდა დავსვათ. ეს მარკერები ჩვენ შემდეგ დაგვჭირდება თვლების ასაჭიმად. ჩვენ ახლა მარკერები უნდა დავსვათ. Საერთოდ როგორც წესი ამ ნაკსოვში უკვე ღმა მხრიდან ხდება რაღაც რაიმე ოპერაციის შესრულება, თვლების აჯიმვა და რაღაცა, მაგრამ მარკერების დასმა შეიძლება წაღმა მხრიდანაც. პირველი თვალი, წაღმა თვალი, მეორე თვალი, უნდა მოვქცეოთ განსხვავებული თვალი, აი სწორედ ეს არის ნიშანი. მარკერის შემდეგ ვწოვთ სამ თვალს, 1 2 და 3. ისევ მარკერი. ისევ სამი თვალი, 1 2 და 3. ისევ მარკერი. 1 2 და 3. ისევ მარკერი. ერთი უკუღმა, ერთი წაღმა თვალი და დანარჩენი უკუღმა თვალი, ეგრეთ წოდებული ჩარჩოსთვის. შემდეგ ვკსოვთ მესამე რიგს. მესამე რიგს ვკსოვთ ასეთნაირად. მარკერებსაც ვკსოვთ უკუღმათ. ეს ჩარჩო. შემდეგ უკუღმათვლები. 3D სივრცეს ვქსოვთ უკუღმათვლებით, მარკერებსაც ვქსოვთ უკუღმათვლებით. მოგცოვეთ უზორის მესამე რიგი, დიახ, მესამე რიგი და ეხლა ჩვენ უნდა მოვქსოვოთ 1 2 3 4 5 ამ მესამე რიგის ჩათვლით. თლიანად უნდა მოვქსოვოთ 5 რიგი და მე-6 რიგზე შევხვდებით. დაპირების სამებრ შევხვდით 5 რიგის მოქსოვის შემდეგ. მე-6 რიგი. ანუ 3D სივრცეში ვქსოვთ ასე. პირველი თვალი უკუღმა. შემდეგ უნდა მოვქსოვოთ 4 თვალი უკუღმა. 1 2 3 4. როგორც სქემაზეა, იმის მიხედვით ვქსოვთ. შემდეგ უკვე თვლების აჭიმვის დრო არის. ანუ ეს უნდა ასე მოვახდინოთ. ნახეთ, ეს ოპერაცია, თვლების აჭიმვის ოპერაცია. მიყურეთ, აი ხომ ხედავთ მარკერი რომ არის აქ ნიშანი, აი რომ მოგზოვეთ წაღმა თვალი უკუღმა მხარეს. ანუ ნახეთ, წამოვიღებთ ჩხირს და აი ესე ჩამოვაცვალთ ჩხირს. მეორე მარკერიც ასევე. აი, მეორე მარკერიც აგერ არის. ესეც ასევე წამოვიღებთ და აი ესე ჩამოვაცვალოთ. გამოვიტანოთ ეს მარცხენა ჩხირზე. შემდეგ აი ეს ორივე, ეს ჩამოცმული, ეს თვლები აი ამ თვალთან ერთად მარცხენა ჩხირზე ოფ ერთ თვალთან ერთად უნდა მოვქსოვოთ უკუღმათ. ნახეთ, აი ესე. ერთად. გამოვიყვანოთ აი ეს ერთი თვალი. ვაგრძელებთ ქსოვას.
ვახსოვთ ისევ სამ უკუღმა თვალს. 1 2 3 მოგვაქვს მარცხენა ჩხირი, საქსოვი ჩხირი და ამოყვავს აი ეს თვალი. ჩამოვაცავთ მარჯვენა ჩხირს. შემდეგ მარჯვენა ჩხირი მოგვაქვს და ამოყვავს რა ქვია? უნდა მოვნახოთ აქ მარკერი, აი ჩვენი მარკერია გერანი. დამეხმარა და ჩამოვაცავთ აქ. მარჯვენა ჩხირზე რო გვაქვს, ესეც გადავიტანოთ მარცხენა ჩხირზე და ეს ყველაფერი მოვგზოთ ამ ერთ თვალთან ერთად. მოვგზოთ. შემდეგ უნდა მოიქსოვოს 5 უკუღმა თვალი. 1 2 3 4 და 5. შემდეგ გვწოვთ ჩარჩოსთვის განკუთვნილ ჩვეულებრივ ნაკსოს. 1 2 3 4 და 5. ანაპირა თვალი მოგზოთ უკუღმად. აი ნახეთ რა გაკეთდა. შეხედეთ. აი ესეთი რაღაცა გაკეთდა. ეს არის უკუღმა მხარე. აბა ნახოთ წაღმა მხარე როგორ გამოიყურება. აი წაღმა მხარე გამოიყურება ასეთნაირად. ვაგრძელებთ ქსოვას. ესე იგი, მეორდება სულ ასე. რაც გავაკეთეთ, სულ ეს მეორდება, ოღონდაც მოდით ასე დავარქვათ პირველი სექცია, ხო? აი ამ სექციებს შორის, რომლების გამეორდება ესე. სექციებს შორის უნდა იყოს დაცული სიმეტრია, ანუ რამდენი რიგი ახლა გეტყვით. 1 2 3 4 5. 5 რიგი უნდა იყოს სექციასა და სექციას შორის. ანუ ჩვენ შევხვდებით ახლა 5 რიგის შემდეგ. მოვქსოვი 5 რიგი და ისევ შევხვდით ერთმანეთს. ესე იგი, ახლა მარკერების დასმის დროა. ერთი თვალი მოვქსოვოთ წაღმად და მარკერიც ასე. ესე იგი, როგორც გითხარით, წაღმა გვერდზე უნდა მოვქსოვოთ განსხვავებული თვალი. ანუ წაღმას მოვქსოვთ უღმად. აი ეს იქნება ჩვენი მიმანიშნებელი, რომ აი ამ თვალიდან უნდა მოვახდინოთ ამოქაჩვა, ამოწევა თვლების. შემდეგ ვაგრძელებთ 1 2 3 ისევ მარკერი უკუღმა. 1 2 3 ისევ მარკერი. 1 2 3 მოჩა. 3D-ს ზონა ოფჩით. ამრიგში. ესე შემოვადრიალოთ. მარკერებიდან მეორე რიგი იქსოვება, შეგახსენებთ როგორ იქსოვება, ყველა თვალს მოვქსოვთ ისე, როგორც ცვლები გვიჩვენებს, ხოლო მარკერებს მოვქსოვთ საპირისპიროდ. ანუ ნახეთ, ესე იგი უკუღმა მხარეს მოვქსოვთ მარკერებსაც უკუღმად. ანუ მაინც გაჩვენებთ. გამარჯვე გეშალოთ. აი, ნახეთ, აი მივედით მარკერამდე, ნახეთ, ეს არის აი. და ვქსოვთ ამასაც უკუღმად. აი მარკერი. ესე გამოვიდა.
ესეც ესე. შემოვადრიალოთ. შემდეგი ოპერაცია მოდის 5 რიგის შემდეგ. შევხვდებით 5 რიგის მოქსოვის შემდეგ. აი ნახეთ, ჩემო კარგებო, დაგვირდით. მარკერები რა კარგად ჩანს. ოთხ ადგილას 1 2 3 და 4. უკვე მოვხსოვე 5 რიგი და ახლა უკვე თლების ამოკაჩვის ოპერაციას ჩავატარებ. მე ჩარშო მოვხსოვო ჯერ ესე. და ვიწყეთ. ესე იგი, ჯერ უნდა მოვხსოვოთ 5 უკუღმა წვალი. 1 2 3 4 4 5. შემდეგ მარცხენა ჩხირს წამოვიღებთ. და ჩამოვკიდებთ მარჯვენა ჩხირზე. მარჯვენა ჩხირს წამოვიღებთ და ჩამოვკიდებთ მარცხენა ჩხირზე. შემდეგ მარცხენა ჩხირით გადმოვდებთ აი ამას მარცხენაზე. ამ ყველაფერს ერთ თვალთან ერთად აი ერთად ნახეთ. ერთ თვალთან ერთად ამას ყველაფერს ერთად მოვხსოვთ. შემდეგ უნდა მოვხსოვოთ 1 2 და 3 თვალი, უკუღმა თვალი. კიდევ ვიმეორებ იგივე ოპერაციას. ანუ ეს ამოვწიოთ და ეს ჩამოვკიდოთ მარცხენა ჩხირზე და ესეც გადავკიდოთ აქვე. შემდეგ ეს ყველაფერი ერთ თვალთან ერთად მოვხსოვოთ ერთად. აი ეს. დარჩა 5 თვალი. 1 2 3 4 1 2 3 4 5 დიახ. და ჩარჩოს დანარჩენ თვალები. განაპირა თვალი უკუღმათ. აი, ნახეთ, რა გამოვიდა. ესეთი რაღაცა გამოვიდა, ესეთი სახე. კარგი პირიდან კი ასე. მე ვაგრძელებ ქსოვას და 5 რიგის შემდეგ შევხვდებით. დავასრულე ნიმუშის მოქსოვა და დამეთანხმებით ალბათ, რომ შესანიშნავი გამოვიდა. უკუღმა მხრიდან აი ესეთი გამოვიდა. ხოლო კარგი მხრიდან ასეთი. ჩვენი გაკვეთილი ასეთნაირად დასასრულს მივახლოდა. დაიმატეთ ჩემი არხი. მონიშნეთ ზარისხილაკი, რომ შემდეგი ახალი ვიდეოები არ გამოგრჩეთ. აგრეთვე დააფიქსირეთ თქვენი აზრი. მონიშნეთ მოწონების ღილაკიც. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო იყოს ჩვენი ვიდეო გაკვეთილები. ასე რომ გიზურვებთ წარმატებულ ქსოვას. მომავალ შეხვედრამდე.